მშვენიალური. ვაილები ჩაყარე წინ რა და ხოდზე ვარ რა. ვაილები ჩაყარე წინ რაში არასწორი. ეს დაამთავრე. ეს დაამთავრე, შენი შეგანდონო შე. ნახმარო, ელასტიკო. ერთი რომელიც ხარ ემთავრებია. ამ ბედს რო დავხურე, ცემონელი, ვაი, ჩემი. ვაფშე ყველა, ვა. ზევს, იქსები დავაგროვოთ, ზევს. ასწი ხელი ჯიგარო. შმიგარო, აქან იქსი ხომ მოდის? ჯიგარო. მაგრამ X4-ია რა, პატარა X-ია, პატარა. რეტრიგერსაც ევიტანდი აქანე, ახლა უფრო ევიტან, სიმონ. კაი ხარ, ბაჩუ, კაი ხარ. მერე ჩემი ძმა აწი, ყველა დაჭერა პლუსია. აწია პლუსები. დავა, ეხა არ გამოყენდი, ოღონდ არ მინდა, რაც ხარ ხელი? კაი ხარ. აუ მწვანეებზე იჩალიჩე და ყვითელებზე მომაშორე. Please wait. აუ მაგარი დაფა იქნებოდა, ხან ან ყველაფერს იყო მარივ და პროსტო ყვითლებს რომ ეშორებია. ყვითლებს მწვანეები მოყვებოდა, მწვანეებს თასები მოყვებოდა, სიმონ და ვაფშე ყველას, მაგ. ეს ქამბექის ბონუსია მინიმუმ. დავაი, 10 სპინი 43x. დედა მოუვა, სიმონ იგენიც ხომარობს, ყვითლებზე იმუშავე პროცესში, ყვითლებზე ჯიგარო. კაი ხარ ჩემი ძმა, კაი, ბეჭედი, ბეჭედი. კაია, კაი. აი, გავფუშეთ, გავფუშეთ და კიდევ ვაფუშეთ. დავაი. აქანე იქსი ხომ მოდის, ბაჩკი? აპა რა, ბეჭედიც ყომარობს, აპა რა, ცოტა მაღალი იქსი, ჩემი ძმა, მაღალი, მაღალი. აი რა, ბაჩ. არა, ბიჭო, მოსკოვში მეკითხე. და პუტინს არ მოღუტყან, დედის ტრაკი. ეგენც გეყომარა და კაი იქნება. აუ მაგარი იქსი გვაქვს, ერთი ტოპ სიმბოლო მოხოდე რა. აქან ხელი აზია რა, დიდი. აუ ბიჭ, ყვითელი და წითლები ყომარობდა, სიმონს საკაიფებ მერე. ბიჭ, აქან ეხა სიმონ ერთი ტოპ სიმბოლოა თამაში 12-ისა. კაი, ნახე სიმონ, ნახე. ბეჭედები მოყარე რა. აუ ნახე რა მხელა იქსი გვაქვს ყადაო. ეჰე, რა მხელა იქსია, პიზდეც, მაო. პექა სალამი ჩემი ძმა, სალამი ძმაო, სალამი. რა მხელა იქსია, ბიჯო. დედა ათამაშე, რაც 5267 ლარი და 60 კაპიკი. მარტო შენ გიყურებ ხოლმე სტრიმებში და ერთხელ გისურვებ ფილმზე მოიგო შენგე ძამია. გეხუტუნე ძმაო, იგივეს გისურვებ. ვაფშე ყველაფერში გისურვებ წარმატებას და წინსვლას რა. გენაცვალე. თორნიკე. მეკითხს მა. არა, ერთ-ერთ საიტზე აბანდებ. ესე არა, მევასება და რა ვქნა. რაფერს თქვენ გევასებათ, ისე მევასება მეც. აზარტული. სალამი ჩათლახიოს მოგვიანებით. სალამი, სალამი შეჩკი. ბარო ივერიოს. რაღა მოგვიანებით, რაღა და გათენდა, სამშაბათია უკვე. სახარ რამდენი ხანია? ლაქი, მაგარი კითხვებით მოძრაობ რა, იმენა სერიოზული კითხვებით მოძრაობ. ჩემი ძმები. ზევში რეტრიგერი, რავი. ხშირ შემთხვევაში ძალიან ცუდად ხმარობს, არ მევასება მე რეტრიგერი ზევში თუ ბოლო სპინები არ მაქვს რა. დასაწყისში იმენა არ მევასება. კოკო სალამი კოკო. ზევსიკო მიიყოჩაღა ძამა. ზევსიკო წერს გამყუთებს. მაგარი კაცი ხარ ძმა შემოქმედებაში. გეხუტუნე ძმაო გაიხადე. ბარო ვანექს ბარო. ეგ ისელია. ბარო ბარო. Hello, it's me. აი ფეხი უცი ერთი კითხვა მაქვს, აი მარტო ვიდეოებს რომ ვდებ მაგ არხი რამდენ წელს მიახლოებით თვეში? დაახლოებით 700 ევროს მა. და მაგაზე ახლა ეს სტრიმები რო გოუშვა და ახლო ვიდეოები დავდო. რაღაცა 1000 ევრომდე ავა. თვიდან თვემდე 1000 ევროს მინიმუმ დაწერს. რა ხდება ძმაო? მაგრამ მღერი ხარ თქვენი. მამედა. მაგარი კაცი. იქეთ, აქეთ გატანებს აყახვა ჩამოყახვა. ზუსტად ეგ პრინციპით ხომ არის მინდა მე. ვაიმე გთხოვ X წითელი გამოაჩინე. 10 სპინამდე წითელი X-ი გამოაჩინე და ზევსი წეიკუზდება. უეჭველი ხარ? ვერ გაიფები ჩემი დედა მე 5 ლარიაზეა ძმა 15000 X. არა არა. იზამდა აქამდე. წითელი X გამოაჩენდა. ნუ კი გამოაჩინა, მაგრამ იმენა მაგრა გემეკაიფა ხა. იმენა მაგრა გემეკაიფა. იმიტომ რომ ანუ იხურება ხოლმე არანაირი ეხლა ნახე რა დააყაროს. ეხლა ნახე რა დააყაროს. ბიჭო, შიგა გაქვს ბიჭო. მეშვიდე სპინი მაქვს, არანაირი ბონუსი არ, ეგრევე მოიცა. ეს ახლა სავარაუდოდ X 1000-საც გამოაჩენს და რა ყველაფერს. წესით ის ბონუსი უნდა იყოს, იმიტომ რომ ისე დაიწყო, მე ხო ვთქვი წითელი X თუ გამოაჩინა, თქო, გამოაჩინა. არ ათამაშა და მეშვიდე სპინზე X 250 დაიჭირა. არანაირი ბონუსი არასდროს არ დამიჭერია. წესით უნდა დახუროს. წესით უნდა დახუროს. X 1000-ს ველოდები. ზევს არ X 1000. ჩემი დედა ვატირე, პიზდეც! პიზდეც! დედა მოვა, ფიჩო, ფიჩო!. სამი სპინი მაქვს. აუ, უნდა დახუროს, ღადაო, უნდა დახუროს. რა რას ვიძახოდი 5 ლარიან ბეტს. მეს კალკულატორი გავაძრო. 5 გავამრავლოთ 15000. 75000. 75000 უნდა დატოს. 75000 დადევი ზევსს. 75000 დაიდოს ზევსს. მაინც დავხურე სიმონ, მაინც დავხურე. მაინც დავხურე სიმონ. საგე ექცეოდა? რას ვიძახოდი მე? ეგა? ახ, პიზდეც, აძლავ, ეს არის ჩემი ყომარი. ეს მევასება, ეს ენერგია, ეს მევასება, ეს. ამაზე ვიღებ მაგარ კაიფს. აბა რა. მაინც დავხურეთ. ის ხო გაგვიკეთა, რო არ დაგვიხურა. აგერ 5 ლარიანზე მეიჭიმა. 75000. Hello, it's me. ბარო ზევს, რა ვახარ, შეჩემა. წარეგისტრირდი პრომოკოდით ლუც777 და მიიღე 200-მდე ფრი სპინი.